მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო გამონათებას თქვენს ცხოვრებაში? რაში გაგიმართლებთ? აბა ვნახოთ. თქვენთვის გაიშლება ოშო ცენტარო და აბა გამოიცანით და ზელანდი. აბა ვნახოთ, რაში გაგიმართლებთ? სწორი გზით მიდიხართ თუ არა? რა გზით მიდიხართ? აბა ვნახოთ. მიგიყვანთ თუ არა ეს გზა ტაცრამდე? ნახოთ, შევეკითხოთ. როგორი პასუხი ექნება ამ ორ ძვირფას ორაკულს? ეს არის ტაროზე მეტი, ფაქტიურად ორაკულია. და თქვენს წინაშია ზელანდის და ოშო ძენ ტაროს ორაკულები. და ვისაუბრებთ ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო გამონათებას თქვენს ცხოვრებაში? გამონათებას, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აბა ნახოთ, შევეკითხოთ ზელანდს. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? რა მდგომარეობაში ხართ? აბა ნახოთ. რა მდგომარეობაში ხართ? შეყვარებული. შეყვარებული ადამიანი, რომელიც ელოდება თავისი ჩაფიქრებული პიროვნებისგან შესაბამის ადეკვატურ ნაბიჯებს. და ვნახოთ აბა, ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული პიროვნება რას შვება ამ დროს? ჩაფიქრებულ პიროვნებას უყარხართ შემოკარგო, მას აქვს გრძნობები თქვენს მიმართ. მას აქვს გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ აბა რაღაცა გაწუხებთ, რაღაცა პრობლემა არის, რაღაცა გაწუხებთ, რაღაც. თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები. შიში. შიშები, რომ ვაი თუ ისე არ იყოს, როგორც თქვენ გინდათ. ეს არის წარსულის ძალიან ისეთი მწარე გამოცდილება, რომელიც თქვენ გადაიარეთ. და აი ეს ფიქრები არ გაძლევთ მოსვენებას და სულ ფიქრობთ, რომ ვაი თუ იგივე გამეორდეს თქვენ ცხოვრებაში. მინდა აქვე გითხრათ შემოკარგებო, რომ ჩვენი ფიქრები მატერიალიზდება. თუ თქვენ სულ აი ასეთი ფიქრებით იქნებით, რომ ცუდი რამე არ მოხდეს, ჩემგან არ წავიდეს, არ დავშორდეთ და თუ თქვენ სულ აი ასეთი ცუდი აზრებით იქნებით გამსვლელი ყოველწუთიერად, მაშინ მოხდება ის, რასაც თქვენ რისით თქვენ გეშინიათ. აბა ვნახოთ, აი ამ ფიქრების ფონზე რა შეიძლება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. აი რა შეიძლება მოხდეს? რა თქმა უნდა, ნეგატიური ენერგიების გააქტიურებას გამოიწვევს ეს. და თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გულში, აბა ვნახოთ, როგორი გრძნობები იქნება თქვენს მიმართ. და თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გულში იქნება აი ასეთი გრძნობები. ის გაგიმეტებთ მართლაც მისატოვებლად. ეს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ არ მოიშორებთ აი ამ ფიქრებს, აი ამ ნოსტალგიურ ფიქრებს. მაგრამ ეხლა განვიხილოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, თუ თქვენ პოზიტიურად განმშვალებით ამ პიროვნების მიმართ და თუ თქვენ თავს ეტყვით, რომ მე მას ვუყვარვარ, მეც მიყვარს, ჩვენ ერთად ვიქნებით, ჩვენ ბედნიერად ვიქნებით, ის გადმოდგამს ჩემკენ ნაბიჯს, მას ვენატრები, მას ვუყვარვარ, მისთვის სხვა ქალი არ არსებობს ჩემს გარდა. გესმით? აი თუ ასეთი ფიქრებით იქნებით,
ყოველწუთიერად და არა ნეგატიური ფიქრებით, მაშინ აბა ვნახოთ, როგორი შედეგი დადგება. რა თქმა უნდა, ეს იმოქმედებს, ეს თქვენი აზრი, ეს თქვენი პოზიტიური აზრები იმოქმედებს, როგორ გითხრათ, როგორც ბუმერანგი, რასაც თქვენ გაგზავნით სამყაროში, ხო, რასაც რა აზრებსაც თქვენ გაგზავნით სამყაროში, იგივეს დაიბრუნებთ. აგზავნიდით უარყოფით აზრებს, უარყოფითი გიბრუნდებოდათ. გააგზავნით კარგ აზრებს, კარგი დაგიბრუნდებათ. ყველაფერი კარგი იფიქრეთ ამ პიროვნებაზე, რომ თქვენ მას უნდიღათ, რომ თქვენს გარდა არავინ არ უნდა, რომ თქვენს გარდა სხვა ქალი არ არსებობს მისთვის, რომ თქვენ უყვარხართ, მოსწონხართ, ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ნახოთ აბა მომავალში ზელანდიის ორაკული. აი ნახეთ, აი ასე ხედავს თქვენს ურთიერთობას. აი ამ პოზიტიური ფიქრების ფონზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ პოზიტიური ფიქრების ფონზე. თუ თქვენ ნეგატიურად იფიქრებთ, კიდევ გეუბნებით. თუ თქვენ ნეგატიურად იფიქრებთ, წავა ნეგატიურად საქმემ. აი ნახეთ. არავის არ დაუგდოთ ყური, თუ ვინმე გეუბნებათ რამე საწინააღმდეგოს, რომ შენ ეს არ შეგიძლია, რომ შენ უმაქნისი ხარ, რომ შენ არაფერი არ გამოგდის, რომ შენ არ არაობა ხარ, გესმით? არავის არ დაუჯეროთ. თქვენ ძალიან კარგი ხართ. თქვენს თავს უნდა უთხრათ, უნდა შთააგონოთ, რომ თქვენ ხართ ძალიან კარგი, რომ თქვენ ხართ ნიჭიერი, რომ თქვენ ხართ მომხიბვლელი, რომ თქვენ ხართ გონიერი, ჭკვიანი და ასე და ასე შემდეგ, გესმით? თქვენი თავი უნდა დაარწმუნოთ, რომ ნამდვილად ასეთი ხართ და მართლაც ასეთი ხართ, მართლაც. იმიტომ რომ სამყარომ ყველა ადამიანი შექმნა ძალიან უნიკალურ ქმნილებად, ყველა არის ძალიან უნიკალური, ინდივიდუალური ძალიან, და ყველას მისცა რაღაც თავისი გონება, თავისი ნიჭი, თავისი უნიკალური შესაძლებლობები. თქვენ ხართ უნიკალური ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისი შესაძლებლობები. აი ეს თქვენი შესაძლებლობები თქვენ თვითონ უნდა ამოიცნოთ, გესმით? რა შეგიძლიათ თქვენ და არავითარ შემთხვევაში არავის ყური არ დაუგდოთ. ბრბოს ყური არ დაუგდოთ, არ აკვეთ მათ ენას. რა სიტყვიან ისინი, არ მიაქციოთ ყურადღება. თქვენ გააკეთეთ ის, რასაც გული გიკარნახებთ. გესმით? რასაც გული გიკარნახებთ, გააკეთეთ ის, რასაც ქვეცნობიერი გიკარნახებთ. თუნდაც ბეწვის ხიდზე გავლა მოგიწიოთ. აბა ვნახოთ, როგორ გწყალობთ თქვენ სამყარო, როგორ გწყალობთ. ძალიან, ძალიან კარგად. შეიძლება ითქვას, აი თქვენს გვერდით დგას. გვერდით დგას, თქვენს გვერდით, აი ამ განსაცდელში. და ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენი მომავალი, აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ასეთია. აქ ხდება რაღაც ესეთი პოლარიზება, ცოტა განსხვავებული ადამიანები ხართ ორივე. და ნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. და მინდა გითხრათ, რომ ცოტა ესე იგი სხვადასხვა მიმართულებით ფიქრობთ, იცით? თითქოს მოგწონთ ერთმანეთი, მაგრამ იზიდავთ კიდევაც ერთმანეთს. რაღაც ბედნიერება გაკავშირეთ, კი, როგორ არა. მაგრამ არის რაღაცა, აი შავი ნეგატიური ენერგია, რომელიც არის ბარიერი თქვენსა და მას, რაც ქმნის ბზარს. ერთგვარ ბზარს ქმნის თქვენსა და მას შორის. ეს არის ხასიათი თქვენი ან მისი. მოდით ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით რა არის? აქ ერთად ყოფნის პერსპექტივა ცოტა სათუოა, მაგრამ აქ თქვენს ხელშია სადავეები. გესმით? თქვენს ხელშია სადავეები. თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ აი ეს ხაზი. ანუ მოინდომოთ, როგორ ახლა გეტყვით თქვენი ფიქრები, თქვენი აფირმაციით. ეს გითხარით უკვე, როგორც უნდა შთააგონოთ თქვენ თავს, რომ თქვენ ხართ ჭკვიანი, მიმზიდველი, რომ ხართ ერთადერთი მისთვის, რომ ხართ ერთად განუმეორებელი მისთვის, გესმით? და რომ მას უნდიხართ თქვენ, ის სერიოზულად ფიქრობს თქვენზე და ასე და ასე შემდეგ. ყველაფერი კარგი უნდა იფიქროთ.
და თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ეს ურთიერთობა, როგორც გნებავთ აი მიმართულებით. ნახოთ აბა როგორ ხედავს პერსპექტივას, ესე იგი როგორ ხედავს პერსპექტივას ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს ურთიერთობა თქვენთვის ერთგვარი ტვირთია. თქვენ თვითონ აქციეთ ეს ტვირთად. თქვენ თვითონ ამძიმებთ ამ ურთიერთობას. რატომ? რატომ? თქვენი აზრებით, თქვენი მიდგომებით გადააქციეთ თქვენ ეს ურთიერთობა რაღაცა ტვირთად, ტვირთად. იმას კი არ ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეამსუბუქოთ, რაღაცნაირად თქვენი რაღაც, აი, თქვენი ნათელი, რაღაც ნათელი შეიტანოთ ამ ურთიერთობაში. არა, ეწინააღმდეგებით რაღაც. რაღაც თქვენი აზრების გატარება გინდათ, გინდათ რომ თქვენებურად იყოს რაღაც რაღაცები, არ ეთანხმებით ამ პიროვნებას. მაშინ რაღაც გინდათ ასეთი პიროვნება თუ არ ეთანხმებით, ხო? უნდა გააცნობიეროთ. აი ნახეთ, აი აქ ამოვიდა უკვე რჩევა, ოშო ძენ დაროსგან რჩევა, რომ თქვენ უნდა გააცნობიეროთ, რა გინდათ საბოლოოდ ამ ურთიერთობიდან, ხო? შეეკითხეთ თქვენს თავს, რა გინდათ ამ კონკრეტული ადამიანისგან, რას მოითხოვთ? რა გინდათ? გინდათ რომ დაიმონოთ, დაიმორჩილოთ? რას მოითხოვთ? და ნახოთ აბა, ესე ერთად ყოფნა თუ ჩანს, აბა ნახოთ, ერთად ყოფნა. აი აქ ჩანს რაღაცა თქვენი ფიქრი, იცი ადამიანს თავისი ხასიათი ტანჯავს. თავისი ხასიათი ისევ და ისევ. ესე იგი, მშვენივრად კარგად მიდის ყველაფერი, მაგრამ თქვენი ხასიათი გჟით, იცით, რაღაცა ის თქვენი ამპარტავნება თუ რაც არის რაღაცა. თითქოს კარგად ხართ, მაგრამ როცა კარგად ხართ, მერე იქვე აფუჭებთ თქვენივე რაღაცა გამოხტომებით, რაღაცა თქვენივე ნათქვამით. არ ვიცი, მაზოხისტი ხართ, მე მგონი. ისეთ რა არის, ეთამაშებით თქვენ ამ პიროვნებას, ეთამაშებით, რომ როგორიც ვარ, აი ისეთი უნდა ვუყვარდი. არა და თქვენ არ ხართ ასეთი. თქვენ არ ხართ ასეთი მაზოხისტი. აბა ნახოთ, თქვენ როგორი ხართ სინამდვილეში, ნახოთ. კი ბატონო, ჩანს თავისუფალი ადამიანი, მეამბოხე ადამიანი, რომ არავის არ ემორჩილება, ნამდვილად გამოჩნდით ასეთი პიროვნება. კი, მაგრამ იცით რა არის? თქვენ მარტოობა არ აქცდებათ, თუ თქვენ ასეთი როიტყვიან, ასეთი მეამბოხე იქნებით, იმიტომ რომ ამ ადამიანს უბრალოდ თავისუფლება უყვარს. ეს ადამიანი ვერასოდეს ვერ შეეგუება, რომ ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდეს. გესმით? თუმცა დიდი სიყვარულის შემთხვევაში კი, დიდი სიყვარულის შემთხვევაში, მაგრამ აბა ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ როგორ ჩანს. თქვენი გრძნობები, თქვენი გრძნობები შემოკარგვა ამ პიროვნების მიმართ ჩანს, მაგრამ თავისუფლებაც რომ გიყვართ, თავისუფლებაც რომ გიყვართ. ნახოთ აბა რაში გაგიმართლებთ. აბა შევხედოთ აბა რაში გაგიმართლებთ. აი აქ გავაკეთოთ ესე პირადი ურთიერთობა, კარიერა, პირადი ურთიერთობა და ფინანსები, მოდით ნახოთ აბა. პირად ურთიერთობაში ნახოთ გამართლება, აბა ნახოთ პირად ურთიერთობაში და აქაც ფინანსური მხარე. პირადი ურთიერთობა ამოვიდა აი ასეთი რაღაცა. იცით რა არის? თქვენ როგორიც ხართ, ხო? რატომ იქცევით სხვანაირად, გამაგებინეთ? რატომ არ ხართ ის ამ პიროვნებასთან, როგორიც ხართ? თქვენ გაცილებით უფრო კარგი ხართ. რატომ ირგებთ ვიღაცის როლებს, ვიღაცის ნიღბებს ამ პიროვნებასთან? თქვენ არ გჭირდებათ თამაში. არ გჭირდებათ თქვენ თამაში. ეს პიროვნება კიდევ უფრო მეტად შეგიყვარებთ თქვენი საკუთარი ბუნებრივი ხასიათით. სადეთ? სადეთ? რა შეიძლება ფინანსურ მხარეს? ფინანსური მხარე ასეთია, ფინანსური მხარე მშვიდობიანად მიდის თქვენკენ. ფინანსური მხარე შეიძლება წასვლას აპირებდეთ ემიგრაციაში, მაგრამ იცით რა არის? უფრო პესიმიზმი გაქვთ რაღაცა.
ფინანსურ მხარეში. რატომ იცით? პირად ურთიერთობა, პირად ურთიერთობაში რომ არ გაქვთ მთლად ისე მაღალ დონეზე ურთიერთობა, აი შერწმული ხასიათები, ხო? ეს აისახება თქვენს ფინანსურ საქმიანობაზედაც. ბუნებრივია ესეა. და მოდით ახლა ბოლოს დავცვათ ასეთი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ზელანდი მომავალში? როგორ ხედავთ? აი ჩემო კარგო, როგორ ხედავთ? რას გირჩევთ, ნახეთ? რწმენა. როგორც ეტყობა, თქვენ არ იმყოფებით მაინც და მაინც რწმენაში, თორემ აქ არ იქნებოდა ახლა ეს რჩევა. თქვენ მოგიწოდებთ ტარო, ზელანდის ტარო, რომ ირწმუნოთ ის, რომ თქვენ ხართ მიკროსამყარო ამ დიდ სამყაროში, რომ თქვენ ხართ ანარეკლი ამ დიდი სამყაროსი. გესმით? თქვენ ხართ ღმერთის ანარეკლი, ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის ანარეკლად. თქვენშია ყველაფერი, თქვენში. თქვენ რომ რაღაცას ინატრებთ, ხო? უნდა თქვა, აი აფირმაციებს რომ იტყვით, ხო? ეს უკვე რადიკალურად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. და ეს რას ნიშნავს? თავისუფალი. თქვენ თვითონ შეგიძლიათ მართოთ თქვენი ცხოვრება. ღმერთს ესმის თქვენი სიტყვის. თქვენი ყოველი სიტყვა ესმის ღმერთს. ღმერთს ესმის ყველა თქვენი სურვილი, ყველა თქვენი ჩანაფიქრი, ყველა თქვენ ნაბიჯს ხედავს. და ეს ყოველთვის უნდა გახსოვდეთ თქვენ. სამყაროდან გადმოდის თქვენგან, თქვენს მიმართ დიდი ენერგეტიკა. არ დაგავიწყდეთ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ძვირფასი არკანი, თავისი ძვირფასი ამ ინფორმაციით და დაემუშაოს თქვენთან მიმართებაში. იყავით ჩემო კარგო, მორწმუნე, იყავით სამყაროს შვილი და ყველაფერი კარგად იქნება. უთხარით თქვენს თავს აი ესეთი აფირმაციები და თქვენ ბევრ ამის მიაღწევთ, აი ასეთი დააპროგრამებთ თქვენს თავს, დააპროგრამებთ აი ამ სიტყვით. სიტყვამ შექმნა სამყარო, ხო? სიტყვამ. და ასევე უნდა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრები შექმნა სიტყვით. რამე არ მოგწონთ, წარმოთქვით აფირმაცია, რომ აი მაგალითად არ გიმართლეთ ცხოვრებაში, მაგალითად სამსახურში არ გიმართლეთ, ხო? თქვენ უნდა თქვათ ასეთი აფირმაცია დღეში რამდენჯერმე, რომ მე კარგი სამსახური მაქვს, ჩემს მიმართ ძალიან კარგად არის ჩემი დირექტორი განწყობილი, მე ყველაფერი კარგად მიმდის საქმე, ვარ წარმატებული, ჩემი საქმიანობა მოსწონს ჩემს ხელმძღვანელობას, აი მოკლედ რასაც ინატრებდით, გესმით, რასაც ინატრებდით თქვენი თავისთვის. ეხლა პირად ურთიერთობაში მაგალითად არ გიმართლებთ, ხო, დაუშვათ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით უნდა თქვათ ასეთი აფირმაციები. დაახლოებით, მე ფორმულირებას გეუბნებით, რომ ვუყვარდე ამას და ამას, აი მაგათად გიორგის. ვუყვარდე გიორგის, ჩემს გარდა გიორგისთვის სხვა არავინ არ არსებობდეს. მარტო მე ვუყვარდე. მე ჩემში ხედავდეს აი იმ იდეალს, რასაც ის ეძებს. ჩემთვის იყოს გიორგი ძვირფასი, ჩემთვის იყოს შესანიშნავი მოსიყვარული ადამიანი. ვუყვარდე, გულში ვყავდე, ფიქრობდე ჩემზე და აი ასე და ასე შემდეგ, ხო, ხვდებით ახლა. აი ხვდებით უკვე რასთან და როგორც უნდა წარმოთქვა და როგორც უნდა შეადგინოთ აი ეს ფორმულები, აფირმაციის ფორმულები. მუშაობს და მიმართეთ აი ამ ტექნიკას. ეს არის ენერგეტიკული ტექნიკა და თქვენი გადაწყობა ხდება. გესმით? ფსიქოლოგიურად გადაწყობა ხდება აი ამ ენერგეტიკულ ვიბრაციებზე. აი ასეთი განწყობით. და არავითარ შემთხვევაში დეპრესია, რა თქმა უნდა. დეპრესია უნდა გამორიცხოთ. შეამჩნიეთ თუ არა, რომ დეპრესიის რელსებზე ხართ, დეპრესიულ რელსებზე იმყოფებით, იმ წუთში წარმოთქვით აფირმაციები, რომ არა, მე ყუჩაღად ვარ, მე მხიარულად ვარ, მე მშვიდობიანად მაქვს ყველაფერი, მე ყველაფერი აწყობილი მაქვს ცხოვრებაში, მე ყველაფერი დაალაგებული მაქვს ცხოვრებაში. ჩემი პირადი ცხოვრებაც დაალაგებულია, მყავს ბევრი თაყვანისმცემელი, ჩემზე ფიქრობენ სერიოზულად. სერიოზულად ოჯახის შექმნის მიზნით ფიქრობენ ჩემზე. მოვწონვარ ჩემს საპირისპირო სქესის მამაკაც თუ რა ვიცი, აი ხო ხვდებით რასაც ვამბობ ახლა, ხო? ესე იგი ყოველას ინდივიდუალურად, ყველა ინდივიდუალურად წარმოქმნის აი ამ შეადგენ შეადგინეთ აი ეს ფორმულები
ფურცელზე ჩამოწერეთ, იმიტომ რომ ყოველთვის არ ახსენდება ადამიანს. გესმით, ყოველთვის არ ახსენდება, აი ეს ვთქვათ რაღაცა საქმეს აკეთებთ და უცბად მოგაფიქრდათ ეს ფორმულა, ხო? მიდით ჩაწერეთ. და შემდეგ წაიკითხეთ ხოლმე აი ეს აფირმაციები და იცით როგორ, აი რწმუნებით ფორმაში, რომ ეს ასეა. ასეა, ისე რომ თქვენც უნდა გჯეროდეთ ამისი. თქვენც უნდა გჯეროდეთ, რომ ეს არის ასე და მართლაც ასეა, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ვიმყოფებით სიზმარში. ეს არის ძილღვიძილის ზონა, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრება ვმართოთ როგორც ჩვენ გვინდა. რა მიმართულებითაც გვინდა, იმ მიმართულებით წავიყვანოთ. უბრალოდ ჩვენ მივყვებით რაღაცა ინერციით, აი ამ სევდას, ადამიანები რო გვიქმნიან რაღაცა თავისებურად ენერგოვამპირები, ვფიქრობთ მათზე და რაღაცნაირად ვებმევით აი ამ ენერგეტიკულ ნეგატიურ ბადეში. და მე გვიჭირს აქედან გამოსვლა. და ერთი რო გავებმევით, ხო? მე უკვე მოდის და მოდის, თავზე გვეყრება ეს ნეგატიური ენერგიები. და ამიტომ თავის დაღწევის ყველაზე კარგი საშუალება არის აფირმაცია. როცა დაინახავთ, რომ აღმოჩნდებით აი ასეთ ნეგატიურ ბადეში, წაიკითხეთ, გადმოიღეთ ეს თქვენი აფირმაციების ფურცელი და წაიკითხეთ: მე ვარ მხიარული, მე ვარ ჯანმრთელი, მე ვარ ძალიან მტკიცე, მე ვარ უშიშარი, მე ვარ წარმატებული, მე ვარ ლამაზი და ნუ რა ვიცი. აი მტკიცებით ფორმაში აი ესეთი აფირმაციები ჩამოწერეთ და დღეში რამდენჯერმე წაიკითხეთ. აი ესეთი სასარგებლო რჩევა მინდოდა თქვენთვის მეთქვა, ჩემო კარგებო. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და თქვენი ცხოვრების, აი თქვენებურად გამოძერწვის უნარი, უნარჩვევების გამომუშავება. ღმერთი შეგეწიოთ, ჩემო კარგებო, აი ამ ბრძოლაში და რა ვიცი, დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.